შესაძლოა ჩემი ირგვლივ ძალიან წყნარი სიტუაცია ჩანდეს, მაგრამ თუ კარგად დააკვირდებით, უკრაინის დედაქალაქი მართლაც საბრძოლო რეჟიმშია და საომარ განწყობაზეა. ის ფაქტი, რომ ხუთდღიანი ომის შემდეგ კიევი რუსეთმა ჯერ კიდევ ვერ აიღო, ყველასთვის, ვისაც მე ვესაუბრე, უკვე გამარჯვების და მოსახლეობის მზადყოფნის ფორმა დაგიქმება. დღითი დღე უფრო მეტი ადამიანი ირიცხება ტერიტორიული თავდაცვის სამსახურში. ეს ყველაფერი საკუთარი თვალით ვნახე. ნახე რიგები თავდაცვის სამსახურის შენობის წინ და ვინც არ ირიცხება, თქვენ იცით, ნამდვილად მზად არიან და ეხმარონ ჯარს ნებისმიერი გზით. საკვების შემოწირულობით, სისხლის დონორობით, ფულის გადმორიცხვით და ამასთანავე მოლოტოვის მსგავსი თვითნაკეთი იარაღის, კოქტეილების დამზადებით საკუთარ სახლებში. მე მინახავს მოხალისეები, რომლებიც ეხმარებიან ჯარისკაცებს ბარიკადების აღმართვაში ქალაქის ირგვლივ და არა მარტო, ყველგან სადაც გამშვები პუნქტებია. განწყობა ნამდვილად არის, იცით, საკმაოდ ნერვიულობს მოსახლეობა. ჯარისკაცები მაქსიმალურ მზადყოფნაში არიან. ერთხელ ისინი იარაღით მეთქნენ თავზე, სანამ ჩემი ყველა დოკუმენტი არ შემოწმდა, თუმცა საომარ ვითარებაში ეს ყველაფერი გასაგებია. Understandable. There have been, you know, street fights between. მოგეხსენებათ, იყო ქუჩის ჩხუბი უკრაინელ სამოქალაქო პირებსა და არაიდენტიფიცირებულ რუს დაჯგუფებას შორის, რომლებიც დივერსიულ ოპერაციას ატარებდნენ ახლა და ეს ოპერაციები შესაძლოა მათთვის ლეტალურიც აღმოჩნდეს. დაღუპულია რამდენიმე ადამიანი, მათ შორის ბავშვები. ასე რომ აქ მართლაც დიდი დაძაბულობაა. მაგრამ ყოველ შემთხვევაში აქ ხალხს ნამდვილად აქვს გადაწყვეტილი, რომ ქალაქის ერთი სანტიმეტრიც არ დაუთმოს რუსეთის ჯარს.